თასი ნახება ესე დიდი და რაღაც ათასი რაღაცებია. ხო, აკლი არის. აკლი მოხარ შევიდი მაგარი. ოვიცი რა მივიდი ცხორბაში არ დამელევია წელს და ფერხული ფერხული იყო რომ მივედი და ეს ჩაი მე მღეროდნი რაღაც. აუ ბიჭებო, გასინჯე, გაგემივიდა. ო, თისა რა. დუკა. ო ძალიან გვიმრიელა, თავი ჩვენს გასინჯე მე. აუცილებლად. გვიმრიელის არ. ვა. ნახე რა ფოტო გამოვიდა. ფანცავს. ვა, ვა. აუ, ეგ ის გამომიგა. კატე მომისმაგრა. ო, ხევზე.